მოგესალმები ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსტობენ მე წამყვანი მიხეილ ცაგარელი და ჩვენ დღევანდელი რუბრიკა ვარსკვლავები გვამსტობენ სადაც ჩვენ საუბრობთ ასტროლოგიაზე და ყველაფერზე რაც უკავშირდება ასტროლოგიურ მოვლენებს გვაინტერესებს როგორ იქნება თავისთავად შემდეგი კვირა რა ტენდენციები ექნება მას და პირველ რიგში მოდით დავუშვით რომ საინტერესო კვირაა და ალბათ თუ არ ასე ვთქვათ თუ არ ჩავთვლით ერთადერთ დღეს ეს არის 22 რიცხვი 22 მაისი პარასკევი დღე, როცა ჩვენ გვაქვს ახალმთვარეობის ცოტა მძიმე დღე, მოდით ასე ვთქვათ, მთლიანობაში კვირა არის ალბათ საუკეთესო მაისის თვეში. აი შეიძლება ესე ვთქვათ, ამიტომ 12-ვე ზოდიაქოს ნიშანს თქო, რომ მაქსიმალურად უკვე ეს კვირა გამოიყენონ პარასკევის გამოკლებით, მოდით ასე ვთქვათ, რათა ესე ვთქვათ, იყვნენ წარმატებული. თუმცა სანამ მოდით ასე ვთქვათ, მე ამ ასტროლოგიურ პროგნოზების საუბრობ და მოგასწრებით თქვენ ამ ინფორმაციას, იქამდე მინდა ესე იგი გავცე პასუხი, ესე იგი რამდენიმე ტელემაყურებლის შეკითხვა იყოს აქ სტუდიაში, სანამ დავიწყებდით გადაცემას. დაინტერესებდათ, ესე იგი რა, როგორ უყურებ მე იმ საკითხს, რომ დავუშვათ ზღვასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა შეიძლება ეჩინონ თავი და რამდენად ღირს თუ არა ზღვაზე წასვლა. აი ეს კითხვა აინტერესებს ახლა ძალიან ბევრს, რომ მოგეხსენებათ უკვე ჩვენ ვახლოვდებით სეზონს, ზღვის სეზონს, დასვენების სეზონს და ცხადია ეს კითხვა აქტუალურია. მინდა გითხრათ, რომ ძალიან დადებითად უყურებთ ყოველივე ამას. ახლა თუ არ იქნება ისეთი რაღაც, ახლა რასაკვირველია, მოდით ესე ვთქვათ, მაინც ვირუსი არსებობს, ხო და ვირუსი კიდე იარსებებს დიდხანს ჩვენს გვერდით, ეს მინდა გითხრათ, რომ შიცივის ვირუსი ისიც არსებობს. ჩვენს გვერდით ცხოვრობს, ხოჭივის მინდა გითხრათ, არსად არ გამქრალა. შიცის ვირუსის ვაქცინას ფაქტობრივად არ არის. მინდა ესე გითხრათ, ამიტომ ჩვენ გარკვეულწილად რაღაც წამლები კი არის, რომელიც კურნავს, რაც ყველა ეხმარება ადამიანებს ამ მდგომარეობის გამოსვლისათვის, მაგრამ საბოლოოდ ისეთი ვაქცინა, რომელიც ძალიან დაგვიცავდა შიცის ვირუსისგან, არ არსებობს. ამიტომ ჩვენ შევეგვეთ უკვე ხოჭივის ძალიან ბევრს გამოუშავდა თავისთავად ანტისხეულები შიცის ვირუსის საწინააღმდეგო და ეს ადამიანის ორგანიზმის ასევე ერთ-ერთი დამახასიათებელი ფაქტორი, ამიტომ ჩვენ თანაცხოვრებაში ვართ ახლა კორონავირუსთან, თავისთავად უმჯობესია რომ არ აღმოჩნდეთ მის წინაშე, იმიტომ რომ მაინც ვისაც დაავადებები აქვს და ქრონიკული დაავადებები და ასე შემდგომ, მათ უმწავებს მაინც ამ დაავადებებს და ხშირად ეს თავდება ცუდად, მაგრამ ვინც ჩამთელია ხოჭივის იმას ესე ადვეთ ვერაფერს ვერ დაუშვებს, ჩვეულებრივი გრიპივით გადაივლის, როგორც ჩვენ ქონია, მე მახსოვს მონონუკლეოზის გრიპი იყო 70-იან 80-იან წლებში ძალიან მძიმე ფორმით მიდიოდა. კორონავირუსი ხოჭიორის უბრალოდ მოქმედებს იმაზე, ვისაც ის თანხლების სხვა სერიოზული დაავადებები აქვს, იმანზე განსხვავებით დანარჩენებს ფაქტობრივად ძალიან ადვილად ხდება გამჯამთველება. მაგრამ ასევე თუ ისე ვირუსი, ამიტომ საჭიროა მასთან სიფრთხილე, ამიტომ ჩვენ ეს ყველაფერი გვიგრძელდება. ვირუსი არ მასთან არ წასულა, ჩვენს გვერდით იმყოფება, უბრალოდ ახლა რა ხდება? ხდება ის, რომ ზაფხულია და ზაფხულში ტემპერატურის აწევასთან ერთად თავიდანვე მე ეს კიდევ მარტის თვეში გახსოვთ გითხარით ამის შესახებ, მას უმცირდება აქტივობა, მას არ უყვარს მაინდა-მაინც მზის, ასე ვთქვათ, სხივები და სიცხე და ასე შემდგომ, იგი ცოცხალია, მაგრამ აქტივობა უმცირდება. აქედან გამომდინარე, იგი ნაკლებად, ასე ვთქვათ, აქტიურია. ეს არის ის, რის გამოც, ასე ვთქვათ, ზაფხულში ნაკლები იქნება პროცესები დაკავშირებული ამ ვირუსთან, მაგრამ ვირუსი ამ დროს მაინც ცოცხალია და ჩვენს გვერდით იმყოფება. ამიტომ იგივე დავუშვათ პლაჟზე, რასაკვირველია არ იქნება სასურველი, ზედმეტი ხვევნა, კოცნა, პროშნა, მოდით ვთქვათ ასე, როცა შევხვდებით ერთმანეთს და ეს გვაქვს ჩვენ ეს ქართული წესი, ამ შემთხვევაში მაინც სახიფათო თუ ეს ყოველივე, არავით არის ზედმეტად ახლო მისვლა და ასე ვთქვათ საუბრები, იგივე დავუშვათ საზოგადოებრივ ადგილებში, ხალხურ ადგილებში კვლავ იქნება პირბადე აქტუალური, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ვიმეორებ, ვირუსი არსად არ წასულა. ეს მომენტები გვექნება უცებ ხელის დაბანა, თავისთავად პირადი ჰიგიენა, ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა იყოს დაცული, მაგრამ ზღვა, მთა თუ გნებავთ ძალიან კარგია და ახლა ესტები აგახსნათ რა თუა კარგი. მოდით ესე ვთქვათ, დავიწყოთ იქედან, რის წელიწადია ახლა ასტროლოგიური კუთხით, აღმოსავლურ ასტროლოგიას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ეს არის ვირთხის სტიქია, რომელიც ვირთხის ნიშანი, რომელიც განეკუთვნება ლითონის სტიქიას. მოგხსენებათ ყველა ნიშანს, მათ შორის ვირთხას აქვს 3 ყოველ 12 წელიწადში ერთხელ, ოდესმე ვიხდი 5 სტიქია გასავლელი, აი ახლა ჩვენ გვაქვს ლითონის ვირთხის წელიწადი. ლითონი რას ნიშნავს? გამოგხსენებათ თქვენ ძალიან კარგად იცით, ვისაც დარჩენია მაგალითად რაღაცა ლითონის ნაკეთობა თუნდაც წყალში. იცის ყველამ რა მოსდის მას, ხო? თავისთავად ის იწყებს დაშანგვას და გაფუჭებას, დაბლაგვებას და შენგვან ფუჭდება რეალურად. ესე იგი შესაბამისად წარმოედგინეთ ახლა როგორ მოქმედებს წყალი.
რასაკვირველია, ლითონი და წყალი არ მეგობრობენ, ეს ორი სტიქია. შესაბამისად, თქვენ თუ იბანავით, მე თვითონ ამის ეხება როგორც ბანაობას სახლში, ასევე იგივე ხელს რო ვიბანთ, წყალს რო მეტად ვსვავთ, რასაც ჩვენ გვირჩევენ კიდეც ექიმები, ეს პროცესია ზუსტად. წყალი ანადგურებს, სითხე ანადგურებს ამ შემთხვევაში ამ ვირუსს, და რადგან ლითონის სტიქიის წელიწადში შემოვიდა ეს სწორედ ვირუსი, ლითონის წელიწადი ერთ-ერთი მმართველია ასევე მისი და ამიტომ შესაბამისად ამ პერიოდში, რადგან ლითონი იბლაგვება წყლის მეშვეობით, აქ შექმნილი ვირუსი სწორედ ლითონის სტიქიაში ძალიან ბლაგდება და ფუჭდება და ასე ვთქვათ, კვდება წყლისგან და სითხეებისაგან. ამიტომ იგივე ბანაობას სახლში თუ გნებავთ, ხელის დაბანა და შენ კონსპირატ ჰიგიენა აუცილებლად წინ პლანზე უნდა წამოიწევთ და რასაკვირველია ზღვა, რომელიც სავსეა მინერალებით და რომელიც ზღვა საერთოდ იქ არის 4 სტიქიის ერთობლივი მუშაობა. წყლის სტიქია ცალკე წმინდავს ჩვენს აურას, სულს და სხეულს. ჰაერის სტიქია, რომელიც გვიქიქინებს და ძირითადად ადამიანის თითოეული პლაზმაზე მოიხსენება და უშუალო კონტაქტია ჰაერსა და მის ასე ვთქვათ აურას შორის. ასევე მოიხსენებათ მზეს ცეცხლის სტიქია და მზე უკვე ამერიკელებმა როგორც დაგვიდგინეს და დადეს ეს ინფორმაცია მეცნიერებმა, მზე ასევე არ უყვარს ძალიან და ძალიან სუსტება ამ შემთხვევაში იგივე კორონავირუსი. მზე კიდევ ერთ-ერთი ასე ვთქვათ მისი დამღუპელი ფაქტორია და ცეცხლის სტიქია, რომელიც წვავს ყველა სახის უარყოფით ენერგიებს ადამიანის აურაში და რასაკვირველია მიწა, რომელზეც ჩვენ დგავართ, წევართ და ასე შემდგომ, მიწის სტიქი ასევე საოცარი ვიბრაციებით არის ახსავსე და წმინდავს ჩვენს აურას, ბიოველს, სულს და სხეულს. ეს 4 სტიქია ძალიან კარგად მუშაობს და მოქმედებს სხვა შორის ზღვაზე პირველ რიგში. მთაში თუ იქ დავუშვათ მდინარეა ძალიან კარგი, იგივე 4 სტიქია მუშაობს. თუ არ არის მდინარე და მაშინ 3 სტიქია უფრო გძლავრია, მაგრამ ესეც ძალიან კარგია და გამწმენდია. ამიტომ ესე იგი, მთავარი რისიც ეშინია კორონავირუსს, ეს არის რა? ორგანიზმის ძლიერი იმუნიტეტი. ძლიერი იმუნიტეტი რასაკვირველია ჩვენ გვექნება ზღვაზე, იმიტომ რომ 4 სტიქი აქ წმინდავს გვასუფთავებს. ადამიანი რელაქსირებულია, მოდუნებულია, უფრო მეტად პოზიტიური, ასე ვთქვათ, სიმშვიდე აქვს, იმიტომ რომ სამსახურში გასაქცევი არ არის და რაღაც საათს არ უყურებს ზედმეტად, ეს დადებითად მოქმედებს მის ფსიქიკაზე, რაც აძლიერებს იმუნიტეტს და რასაკვირველია დიდი რაოდენობით არის უკვე ხილი, ბოსტნეული, ის საკვები, რომელიც ასევე აძლიერებს იმუნიტეტს. შესაბამისად, რასაკვირველია იგივე დასტვარნება ზღვაზე, რასაკვირველია გარკვეული პრევენციის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაცვით რაც ჩვენ გვაქვს და ასე ვთქვათ, ურთიერთობაში ასე უნდა იყოს დაცული გარკვეული აგზომიერება ამ ხრივ და ზედმეტი ჩახუტებების გარეშე ამ შემთხვევაში მოგვიხდება ცხოვრება, მაგრამ აუცილებლად ზღვა, მთა, წელს, ზაფხულში არის საუკეთესო. იმიტომ რომ ჩვენ წინ კიდევ გვექნება გარკვეული პატარა ასე ვთქვათ ვირუსული შეტევა, ეს მოხდება ოქტომბრის ბოლოს და ნოემბრის დასაწყისში, როცა პლანეტები იუპიტერი და პლუტონი კვლავ შეერთებიან ერთმანეთთან, თხის ზოდიაქოში სანამ საბოლოოდ დაშორდებიან ერთმანეთს. აქაც მოსაუდნელია გარკვეული გავრცელება, ასე ვთქვათ, კორონავირუსისა, მithumetes უკვე აცივდება და ეს ყოველივე შეუწყობს ხელს მეზე გავლენას, ამიტომ ამ პერიოდში ჩვენ უნდა შევხვდეთ აბსოლუტურად მდგრადები. ორგანიზმი უნდა იყოს დასვენებული, უნდა იყოს მდგრადი, ახსოვსე, ასე ვთქვათ, მაღალი იმუნიტეტით, ახსოვსე ვიტამინებით, მიკროელემენტებით და შემდგომ. ამისთვის საუკეთესო საშუალება არის სწორედ ზღვა ამ მთასთან ურთიერთობა. ამიტომ წელს ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ამით გავიმაგროთ იმუნიტეტის შეძლების და გვარად რასაკვირველია რამდენიც ამას შევძლებთ. სხვადასხვა მეთოდებით. ნუ ხა ზოგი შეიძლება ვერ წავიდეს, მაგრამ ნუ სახლში შეიძლება დავუშვათ იგივე ხილი, ბოსტნეული რაოდენობით აი სასკეთო რაღაცები გამოიყენოს, რაც ესე ვთქვათ რის შესაძლებლობა მას ექნება, რომ ზამთარ შევხვდეთ ასე ვთქვათ უფრო გამაგრებულები. და კიდევ ერთი დეტალი ეს მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში ვაქცინაც არ არის პანაცეა. მინდა გითხრათ, რომ ვაქცინაციის შემდეგაც კი აქ სხვაშორის მეცნიერების ინფორმაციაც დაიდო, რომ არის ალბათობა ის, რომ ვაქცინამაც მაინც არ დაიცვას ადამიანები. ამის გარანტიას ვერც ერთი მეცნიერი ვერ გვაძლევს. ანუ შეიძლება ვაქცინა იყოს, მაგრამ შეიძლება დაიცვას, შეიძლება ვერ დაიცვას. აი ესე ამბობენ მეცნიერები ამ შემთხვევაში, ამიტომ გარანტიას იმისა, რომ ვაქცინის შემდეგაც ჩვენ მთლიანი დაცულები ვიქნებით, არა. მთავარი დამცველის საშუალება ამ შემთხვევაში არის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას კი ჭირდება ემოციური სტაბილურობა, ვიტამინები, სუფთა ჰაერი, 4 სტიქიასთან ურთიერთობა, როგორც ჩვენ აღნიშნეთ. ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია შინაგანის სიმშვიდე, ასე ვთქვათ, გაწონასწორებლობა, რაც აძლიერებს ორგანიზმის იმუნიტეტს და ამიტომ დადებითი განწყობა თავისთავად, რაც მეტად აი ამას შევიქნებით, მეტ უკეთესი. თუმცა მოდეთ ისე ვთქვათ, რომ იგივე დავუშვათ წლის მეორე ნახევარში იმდენარი მოვლენები უკვე ასეთი არ იქნება, როგორც ახლა იყო, იმიტომ რომ ახლა იყო გარკვეულწილად
შოკი, ძალიანად სოფლიოსთვის, თუმცა სოფლიო არ ელოდა ამას და არ შეხვდა, ასე ვთქვათ, სათანადოდ და ძალიან დააგვიანა რეაგირება მათ შორის, ევროპამაც და ამერიკამაც. და ახლა ყველა იქნება მზადყოფნაში, სრულ გაზრდობაში შემთხვევაში თქვა, ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ როცა ადამიანი რაღაც ცუდს გაევლის, მე ბევრ რამეს სწავლობს, ხდება უფრო ბრძენი და უკვე ესეთ შეცდომებს არ დაუშვებს და ნახოთ თქვენ თუ მეორე ნახევარში როგორ შეხვდება ევროპა და ამერიკა, ჩინეთის თუ გნებავთ, აი ამ ცოტა აფეთქებების ელემენტებს ზამთრისა, გაცილებით უფრო მომზადებულები იქნებიან, ეკონომიკასაც ესე ადვილად არავინ არ გააჩერებს და რასაკვირველია, ეს მომზადება იქამდე გარკვეულ წამლებთან იქნება სამუშაო ჩატარებული, ეს ყოველივე მოგცემ საშუალებას, რომ შემდეგი წელიწადი რასაკვირველია უფრო შედარებით მშვიდად გავიარო და არ იყოს ასეთი დანაკარგები მსოფლიო მასშტაბით, როგორც ჩვენ გვაქვს ახლა. ამიტომ სოფლიო უკვე წლის მეორე ნახევარში გაცილებით მეტად მომზადებული იქნება ყველა სახის კორონავირუსის შეტევისაგან და მინდა გითხრათ, რომ თანდათან ადამიანებში მეტად ანტისხეულებით განვითარდება ამ ვირუსის საწინააღმდეგო, თუმცა რასაკვირველია, ჩვენ გარკვეული პერიოდი კიდევ მოგვიხდება პირბადეების გამოყენება, მოგვიხდება კიდევ გარკვეულწილად აი ეს ჰიგიენა დავიცვათ აუცილებლად, რომელიც მომავალ ზამთარსაც ეს ტენდენციები უფრო მეტად ჩვენ გველოდება, იმიტომ რომ მაინც ეს აუცილებელი იქნება, რომ თავი დაესწროთ კორონავირუსის გამიტომ ზამთარში მაინც იცით რომ ორგანიზმის იმუნიტეტი კლებულობს. იგივე ვიტამინების რაოდენობა ნაკლებია, იგივე თუნდაც საკვებში და შემდგომ, ამიტომ ორგანიზმი სუსტდება. ამიტომ ისიც რომ ჩვენ ვიყოთ მაინც დაცულები, გარკვეულწილად აი ეს პრევენცია მაინც დაგჭირდება და შემდგომ უკვე ნელ-ნელა კორონავირუსი, ასე ვთქვათ, და მის საწინააღმდეგო პრეპარატებიც გაჩნდებიან და შესაბამისად შესაძლებლობა წარმატებისა ამ ხრივ და დამშვიდობისა უფრო მეტად მოიწევს. სადღაც მე ვთვლი რომ სადღაც უახლოესი 1 წელიწადი მაინც მოგვიწევს ცოტა მეტი სიფრთხილის გამოვლენა ამ თვალსაზრისით, პრევენციის ჩატარება და მე ვთვლი რომ დაახლოებით 1 წელიწადი მინიმუმ საჭიროა რომ ეკონომიკა დააბრუნდეს იმ დონეს, რომელიც იყო, გინდათ მსოფლიო მასშტაბით, გინდათ საქართველოს მასშტაბით. აი ეს დაახლოებით ესეთი ასე ვთქვათ პროგნოზებია, რომელიც მოსაუდნელია შემდგომ პერიოდში, ამიტომ გჭირდება აღჭურვა მოთმინებით, ისევ და ისევ თან დავაგოროთ იგივე ეკონომიკა და ყველა ის სფერო ცხოვრებისა, რომელსაც ჩვენ მიჩვეულები ვიყავით, მაგრამ ამისთვის საჭიროა მოთმინება და შესაბამისი მოქმედება, რათა ეს ყველაფერი კარგად წარიმართოს. ეხლა უკვე მოდით, ამიტომ მე ეს იყო ჩემი პასუხი მკითხვასთან დაკავშირებით, რა ის გვასთან დაკავშირებით ზაფხულში აუცილებლად მე ვთხოვას მათ შორის იგივე დავშეთ აჭარის ხელმძღვანელობას, ჩვენს ხელმძღვანელობას, იგივე დავშეთ ექიმებს, რომ აქ არავითარ შემთხვევაში არ იყოს არავითარი რაღაც განსაკუთრებული შეზღუდვები. კი, უნდა იყოს პრევენცია, უნდა იყოს ერთმანეთისგან გარკვეული დაშორება და შემდგომ, მე მგონი ჩვენი ხალხი ამისთვისაც მზად არის, მაგრამ რასკვლელია ყურადღება საჭირო იქნება, იმიტომ რომ 1 ივლისიდან უკვე ჩამოვლენ უცხოელები და კიდევ უცხოელები როგორ მოიქცევენ, ეს კაც მარიცის და აქედან გამომდინარე აქ იქნება აუცილებლად გარკვეული ზომბები მისაღები, რომ იყოს დაცული, დაუშვათ ადამიანებს შორის გარკვეული ტერიტორია და არ იყოს ძალიან ახლო ერთმანეთთან, გინდ ზღვაში, გინდ პლაჟზე, აი ამის გათვალისწინებით კი ბატონო, ზღვა ძალიან კარგი, ესე როგორც მთა პირიქით ის აძლიერებს იმუნიტეტს და საუკეთესო დამცავია კორონავირუსისათვის. და ახლა მოდით უკვე ვისაუბროთ ამ კვირის ასტროპროგნოზზე და რა ტენდენციებია მოსაუდნელი ამ კვირის განმავლობაში. პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საუკეთესო კვირა მთელი თვის განმავლობაში პარასკევის გამოკლებით. პარასკევს ჩვენ გვაქვს ახალმთვარეობა, ცოტა რთული, დაძაბული დღეა, მაგრამ სამაგიეროდ კვირის დარჩენი დღეები ძალიან კარგია. ამიტომ თითქმის ყველა ზოდიაქოს ნიშანი აქ იგრძნობს, რომ წარმატების შანსი ყველაზე მაღალია. რასაც ვერ ვიტყვი ამის შემდეგ კვირას. ამის შემდეგი კვირა უფრო რთულია, უფრო მეტ ასე ვთქვათ ნეგატიურ ტენდენციებთან გვექნება საქმე, იმიტომ რომ ენერგოტონუსი აქ შემცირდება, დედამიწა შევა ნეგატიურ ენერგოველში და სხვა სახის რთულების წარმოქმნის ტენდენციებიც მოიმატებენ. ამიტომ ვეცადოთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები ამ კვირაში შევასრულოთ უგონოდ პარასკევის გამოკლებით. მოდით ესე შევთანხმდეთ. ეხლა რაც შეეხება ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების შეხამებას და მათი უпроსოდ მათ ტენდენციებს ამ კვირის განმავლობაში. დავიწყოთ ვერძის ნიშნით. პირველ რიგში ესე იგი ვერძ და ენერგოტონუსი მაინც შედარებით შემცირებული. ესე იგი ვერძებს მე ვთხოვ ცოტა მეტ ყურადღება საკუთარი ჯანმრთელობისადმი. ესე გასაგებია, რომ თქვენ დიდი ენერგიის მატარებელი ხართ, გჭირდებათ 3 საათი ძილი, მეტი არა, იმდენად სწრაფად ხდება თქვენში ენერგიის აღდგენა, ამიტომ ძალიან ენერგიული ნიშანია ვერძი, მაგრამ ამის და მიუხედავად მაინც ახლა ენერგოტონუსი თქვენი შედარებით შემცირებული, ემოციური გაღიზიანებაც მაღალია. და აქედან გამომდინარე, ვეცადოთ, რომ მეტად დავისწოროთ, მივცეთ საშუალება ორგანიზმის მეტად აღდგენისა, გავუფრთხილდეთ ჯანმრთელობას, იმუნიტეტი რადგან დაბალია, აი პრევენცია სწორედ კორონავირუსთან დაკავშირებით თქვენ ჭირდებათ აქ კონტაქტ
კონტაქტების, ცოტა შემცირების და ამხრივ გაფრთხილების კუთხით, აი ამის გათვალისწინებით მოდით ამუშოთ საქმიანი კუთხით. კი ბატონო, ძალიან კარგი პერიოდი. ამართალია თქვენ ახლა მაინც მოგიხდებათ ონლაინ რეჟიმის გამოყენებაც პირველ რიგში, მაგრამ უკვე თან მოიხსენებათ ეს პრობლემები და 22 რიცხვი, იმითაც არის ძალიან საინტერესო, რომ აქ არ მარტო ახალმთვარეობა, არამედ ახალმთვარეობა მსხვერპლს ხშირად იცის რაღაც ახალი შემოტანა ცხოვრებაში და ამიტომ მნიშვნელოვანია ყოველთვის ვამბობ ახალმთვარეობაზე ახალი არაფერი არ დაიწყოთ, მაგრამ დასახეთ უკვე. აი მატერიალიზაცია შემდგომ დაიწყეთ ახალმთვარეობის შემდგომ. ხო აი ზუსტად ამასთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ 22-ში მოსაუბრნელია კიდევ მნიშვნელოვანი ცვლილებები, აი დაუშვათ იგივე საგანგებო ვითარების მოხსნის კუთხით ქვეყანაში და შემდგომ ამიტომ იქნება კიდევ სასიკეთო ბევრი ცვლილებები, ამიტომ უკვე ვერც ამ კუთხითაც მიეცემა საშუალება, რომ გამოავლინოს საკუთარი მონაცემები. ეს არის პერიოდი, რომელიც ხელს შეუწყობს სხვადასხვა სახის კოსმოსურ საჩუქებს თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება მიიღოთ მატერიალური, ასე ვთქვათ, დივიდენდები, შეიძლება სხვადასხვა სახის ლოტარეებში და თამაშებში გაიმარჯვოთ. ამის ტენდენცია არის ძალიან კარგი პერიოდია სწრაფად შესრულებადი პროექტებისათვის, რომელიც საკმაოდ პერსპექტიულები აღმოჩნდებიან შემდგომი წინსვლისა და განვითარებისათვის, კარიერული განვითარებისა და ბიზნეს საქმიანობისათვის, ასევე ერთ-ერთი ყველაზე ნაყოფიერი პერიოდი. ამიტომ ამ თვალსაზრისით საქმიანი კუთხით პერიოდი კარგია, ოღონდ ყველაფერი ეს გააკეთეთ, ოღონდ ზედმეტი გადატვირთვის გარეშე მეუბნებით, იმიტომ რომ მაინც უნდა ცოტა გავფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას. აჩქება კუროს ოდეაქოს ნიშნით დაავადებულებს კურო თქვენ საყურადღებოდ მინდა განვაცხადო. ყველაზე ერთ-ერთი ალბათ ყველაზე კარგი პერიოდი გაქვთ წლის განმავლობაში. ენერგოტონუსი მაღალი, ამიტომ ხართ ძალიან აქტიურები, ენერგიული ინიციატივიანები, ძალიან ორგანიზებულები, ამიტომ შესაძლებლობა შრომის ნორმებასთან ერთად წარმატების მიღწევისა გაქვთ ძალიან მაღალი. დაგავიწყდებათ, რომ ახლა ვენერა ფინანსების ერთ-ერთი მმართველი პლანეტა იმყოფება მეორე ასტროლოგიურ თქვენს სახლში, რომელიც მართავს ფინანსებს, ამიტომ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესების შანსები და პერსპექტივები ასევე აქვს საკმაოდ მაღალი. ეს პერიოდი, რომელსაც შესაძლებლობა მოგეცემა ძალიან სარფიანი გარეგებების დადებისა. შეიძლება ჩაერთოთ ძალიან საინტერესო პერსპექტიულ იდეებსა და პროექტებსა და მათ განხორციელებაში. ეს არის ძალიან კარგი პერიოდი ახალი საქმეების დასაწყებად და ასევე პარტნიორული ურთიერთობების გასაუმჯობესებლად. ფინანსური ოპერაციებისათვის საკმაოდ კარგი პერიოდია საზოგადოებრივ ფართო ფენასთან ურთიერთობისათვის და მსხვილ ორგანიზაციებთან ურთიერთობისათვის. აქ პოპულარობის დაბეების ტენდენცია საკმაოდ მაღალია. მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან ერთად ეს პერიოდი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე იღბლიანია თქვენთვის. ამიტომ მეაქტიურებთ, იმიტომ რომ შანსები წარმატებისა ყველაზე მაღალი გაქვთ. აჩქებათ ყუპების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ნუ ახსენებათ ყუპებმა უკვე ფაქტობრივად დაფარა ეს რთული პერიოდი, რომელიც მას ჰქონდა წინა კვირების განმავლობაში. ენერგოტონუსი უკვე ამ კვირიდან თანდათან იწყებს გამოჯობესებას, ამიტომ უკვე ნაკლებად იღლებით, ემოციურად ნაკლებად ხართ საოცრ სტრესულ ან რაღაც ემოციურ გაღიზიანებულ მდგომარეობაში, თანდათან უმჯობესდება ემოციური წონასწორობაც, უმჯობესდება თქვენი ენერგეტიკა, ამიტომ უკვე ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეების, საკითხების უკვე შეგიძლიათ ამ კვირიდან დაიწყოთ, რომლის შენობისას უკვე გარკვეული დადებითი შესაძლებლობები თქვენ გექნებათ. ეს პერიოდი ხელსკობს შემოქმნებით ნიჭის და უნარისახლებურად გამოვლენა. შეიძლება აღმოაჩინოთ ახალი საინტერესო მოჩვევის ონლაინ რეჟიმის გამოყენებითაც პერსპექტივები და სასიკეთო, ასე ვთქვათ, ტენდენციები ახალი საქმის დასაწყებად, ახალი იდეა პროექტების ჩამოსაყალიბებლად, შეიძლება ახალი სამსახურის დასაწყებად. კი ეს არის უკვე სასიკეთო ცვლილებების დაწყების პერიოდი თქვენს ცხოვრებაში. თავარია რა? არ იჩქაროთ, იმიტომ რომ მაინც გახსოვდეთ, რომ ეს არის პერიოდი, ასე ვთქვათ, ნიშნულოვანი თქვენთვის, რომ მეტად წარმატებული, მით უმეტეს უკვე 20 მაისს თქვენ გრძნობთ, რომ უკვე მზე უახლოვდება თქვენ ზოდიაქოს ნიშანს და გადმოვა თქვენ ზოდიაქოს ნიშანს, შემდგომ წარმატების შანსი გექნებათ არანახულად უკვე მაღალი 20 მაისის შემდგომ. მაგრამ მოდით აუნშოთ ისიც, რომ სიჩქარე აქ უკვე ხელშემშელი ფაქტორი იქნება ჯერჯერობით. ამიტომ თუ იმოქმედეთ პრინციპით 10 ჯერ გაზომეთ ხელგაჭერით, ცოტა ფრთხილად წინ დახედავთ, მაშინ წარმატების შანსი კიდევ უფრო მეტი გექნებათ. აჩქება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს კერჩხი, ბებო, შემოკარგებო შანსები წარმატებისა ყველა დონეზე მაღალია. ძალიან შარმიანები ხართ, ძალიან ეფექტურები ხართ. ბრიად წარმატებული ხართ ამ პერიოდში, ძალიან აქტიურები, ენერგიულები. ეს არის საკმაოდ პოზიტიური პერიოდი თქვენი, თქვენთვის, რომელიც ხელს სკობს პარტნიორული ურთიერთობების გაუმჯობესებას. აქ შეიძლება კოლექტიურ საქმიანობაში აქტიურად ჩაებო და იყოს ძალიან წარმატებული. ხელს სკობს იგი მატერიალურ მდგომარეობასთან ერთად საინტერესო ბიზნესში ჩართვას, ამ ბიზნესის დაწყებას, შემოქმედებით ნიჭის და უნარის გამოსაყენად.
გამოსავნად ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. მოდი ესე ვთქვათ, რადგან შემდეგი კვირა ნაკლებად პერსპექტიულია თქვენთვის, ეცადეთ რომ სწორედ ამ კვირისთვის დაგეგმოთ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები, საკითხები, მოლაპარაკებები, ხელშეკრულებები, გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ ამ მხრივ ეს კვირა გაცილებით უკეთესია, ოღონდ კიდევ თქვა მეორე ახალმთვარეობის გარდა. ახალმთვარეობა გვაქვს პარასკევს. ახალმთვარეობა სწორედ კიჩხიბები ყველაზე მძიმედ განიცდიან და ხშირად აქ კონფლიქტურ სიტუაციებში ვარდებიან ხასიათცვალებადობა, აქ რადიკალურად მაღალია მათი, ამიტომ პარასკევის გარდა დარჩენილი დღეები გამოიყენეთ. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ენერგოტონუსი თქვენი თანდათან ამ კვირიდან იწყებს გამოუჯობესებას. თქვენ გრძნობთ, რომ უფრო აქტიური ხდებით, უფრო ენერგიული, უფრო ინიციატივიანი. ეს პერიოდია, რომელმაც შეიძლება ძალიან საინტერესო ახალი გეგმები ჩამოყალიბოს თქვენს ცხოვრებასა და ურთიერთობებში, ჩამოყალიბოს მეტად საიმედო, სასიყვარულო და საქმიანი პარტნიორული ურთიერთობები. ეს პერიოდია, რომლის ველობისას თქვენ შეგიძლიათ ძალიან საინტერესო ბიზნეს საქმიანობა დაიწყოთ და ეს პერიოდია, რომლის ველობისას შეგიძლიათ გამოუჯობესოთ თქვენი რეალური მდგომარეობა. ხო შემთხვევაში კარიერული განვითარებისათვის ეს პერიოდი ასევე ძალიან კარგია. აქ მთავარია რა, ზედმეტი ყურადღება არ გადაიტანოთ რაღაც მეორე ხარისხოვან საქმეებზე. ამიტომ მთავარი ყურადღება, კონცენტრირება გადაიტანოთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებსა და საქმეებზე, იმიტომ რომ აქ შანსი წარმატებისა გექნებათ ყველაზე მაღალი. ანუ აქ 10 საქმეს ერთად თუ მოკიდებთ ხელს, შეიძლება ვერც ერთმა ვერ მოგცეს შესაბამისი შედეგი. ამიტომ კონცენტრირება გააკეთეთ ერთ მნიშვნელოვან თქვენზე თქვენთვის გეგმაზე, საკითხზე და მაშინ ამ გეგმის რეალიზაცია მოგცემთ ყველაზე დიდ დივიდენდებს და წარმატებებს. რაც შეეხება ხა თქვენ თუ მოედომებთ დროულად დაუშვათ იქ სიამოვნების მიღებას, დროს დარებას, იქ მოგზაურობას და შემდგომ მაშინ აი ეს ძირითადი მნიშვნელოვანი საკითხი დარჩება შეუსრულებელი, იმიტომ რომ აქ კიდევ რომ ყველაფერი გადავდოთ, ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე გადადეთ ძირითადი ყურადღების კონცენტრაცია გადაიტანეთ. მაშინ იქნებით უფრო მეტად წარმატებული. რაც შეეხება ქალწულის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ქალწულებო თქვენთვის ისე როგორც კუროსთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია წლის განმავლობაში, ენერგოტონუსი თქვენი არნახულად მაღალია, ამიტომ ხართ ძალიან აქტიურები, ენერგიულები, ინიციატივიანი, შარმი არნახულად მაღალი, ერთ-ერთი ისდავს სასწრაფოს კასის პარტნიორებს, ეს არის პერიოდი ძალიან კარგია ხელმძღვანელებთან ურთიერთობისათვის, უცხოელებთან ურთიერთობისათვის, თუნდაც ონლაინ რეჟიმის ამ შემთხვევაში გამოყენებით, ხელშეკრულებების დასადებად, აქ შეგიძლიათ კარიერული წინსვლის წინაშე აღმოჩნდეთ, მატერიალური მდგომარეობა გაუმჯობესოთ, საინტერესო ბიზნეს პროექტებში ჩაერთოთ, შემოქმედებით ნიჩიოს და უნარის გამოვლენა ხელში უწყობს ასევე ამ კუთხითაც წარმატების მიღწევას. ამიტომ საქმიანი კუთხით ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, ჯანმრთელობის კუთხით ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, პირადი ურთიერთობების კუთხით ასევე ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ამიტომ რა გჭირდებათ? ხოთ აქტიური მოქმედება, რათა ეს დადებითი შანსები თქვენი აქტიური პოზიციით გამოამზეუროთ და მათი სათანადო რეალიზაციაც მოახდინოთ. რაც შეეხება სასწორე ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოიტანხმოთ, რომ ენერგოტონუსი თქვენი უკვე უმჯობესდება. ეს პერიოდი ხელს უწყობს უფრო მეტად ფინანსური საკითხების გადაწყვეტას, მნიშვნელოვანი საქმეების საკითხების გადაწყვეტას და დაწყებას, მნიშვნელოვან შეხვედრებს, მოლაპარაკებებს, ამ ხრივაც ეს პერიოდი უფრო მეტად დასამახსოვრებელი იქნება. აქ შეიძლება ახალი პერსპექტივების წინაშე აღმოჩნდეთ, აქ ფინანსური პერსპექტივებიც უფრო მეტად თვალში საცემი გახდება. სხვადასხვა მეგობრული კონტაქტებისათვის, ხელშეკრულებებისათვის, მოგზაურობისათვის და მგზავრობისათვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, რომელიც რადიკალურ სასიკეთო ცვლილებებს შეიტანს ყოველივე ეს თქვენს ბედიღბალსა და წინსვლის პერსპექტივებში. ამიტომ ეს აქტიურად უნდა გაატაროთ ეს პერიოდი, რომელიც მთლიანობაში საკმაოდ კარგი და წარმატებულია თქვენთვის. რაც შეეხება მორიელის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით აღვნიშნოთ, რომ ეს კვირა კიდე გაძლევს საშუალებას იმისა, რომ ფრიად ასე ვთქვათ, იყო წარმატებული, შანსები, შესაძლებლობები წარმატების მიღწევისა ერთ-ერთი საუკეთესოა. შემდეგ კვირა ამ მხრივ არ იქნება უკვე ესე წარმატებული, ამიტომ ენერგოტონუსი ახლა მაღალია, ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები, იდეები, პროექტები, მოლაპარაკებები ეცადეთ სწორედ ამ კვირისთვის სწორედ მოახერხოთ და შეასრულოთ და პერიოდი კარგია თქვენი გეგმების გასაფართოებლად. ხელს უწყობს ახალი პარტნიორების სპონსორების, ასე ვთქვათ, მოძიებას და მათ ჩართვას თქვენ საქმეებში, ახალი საქმის დაწყებას, ხოჭვის სასკვალო პარტნიორული ურთიერთობებისათვის, ახალი სასკვალო მოჩვევის პარტნიორული ურთიერთობებისათვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, ხელს უწყობს იგი ხელშეკრულებების დადებას, რაც ასევე მთლიანობაში ხელში უწყობს თქვენ წინსვლას და წარმატებებს. ინტუიცია მეთუმეტეს მზარდია, რომლის მეშვეობით და რომელსაც დაყრდნობით შეგიძლიათ ასევე სწორი არჩევანის გაკეთება და სწორი ნაბიჯების გადადგმა. რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, აღვნიშნოთ, რომ აქ უკვე აშკარად ფრთებს
გაშლით შილდოსნება, იმიტომ რომ ენერგოტონუსი თქვენი მჯობესდება, თქვენ გზნობთ რომ ხდებით უფრო აქტიურები, უფრო ენერგიულები, იღბალიცას უფრო მეტად თქვენს მხარეს ტრიალდება პარტნიორები, რომელიც ამ პერიოდში შეიძლება გამოჩნდნენ თქვენს ცხოვრებაში, რადიკალურად შეცვლიან თქვენს თქვათ ცხოვრებას, პერსპექტივებს, შესაძლებლობებს, აქ შეიძლება აღმოჩნდეთ ახალი საინტერესო დამაცდუნებელი პერსპექტიული წინადადებების წინაშე, რათა ამან შეიძლება შემდგომ ხელი შეუწყოს ახალი ბიზნესის დაწყებას, ახალი საქმის დაწყებას, შეიძლება ახალი სამსახურის დაწყებას, შესაძლებლობები უკვე საქმიანი წარმატების აშკარად მატულობს. ამიტომ შეგვიძლიათ აქტიურობთ, რათა ეს პოზიტიური შანსები, რომელიც ყველა დონეზე შეიძლება აქ უკვე გაამახვილდეს, უნდა აქტიურად გამეგროთ. მით უმეტეს მოდით ესე ვთქვათ, უცხოელებთან კონტაქტების კუთხით, პერიოდი ძალიან კარგი. აქ უკვე გენერირება ხდება თქვენი მხრიდან საინტერესო ენერგიებისა, დაუღლელი ხდებით ამ პერიოდში. ამიტომ ამ მხრივ ეს სასიკეთო პერიოდია უდავოდ თქვენთვის. რაც შეეხება თხისკა, ზოდიაქოს ნიშნე დაავადებლებს, მოდით ავუშვით, რომ აქ ეს პერიოდი აძლიერებს თქვენს ენერგოტონუსს. ამიტომ ხდებით აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, იღბალი აშკარად თქვენს მხარეს არის აქ. ის ხელს უწყობს სხვათა შორის ეს პერიოდი ადრე დასრულებული კავშირების აღდგენას. აქ შეიძლება თქვენი პოვოთ დახმარება თანადგომა მეგობართა, პარტნიორთა მხრიდან. შეგვიძლიათ ხელი მოაწეროთ ძალიან მნიშვნელოვან საბუთებს და აი აქ თქვენი აქტიური და წარმატებული მოქმედებაზე ბევრად იქნება დამოკიდებული თქვენი კარიერა და ბიზნესი უკვე შემდგომ, ასე ვთქვათ, მაისის შემდგომ პერიოდში და ივნისის პირველ ნახევარში. აი ამაზე იქნება დამოკიდებული ამ კვირას როგორ გაევლით. ამიტომ შესაძლებლობები, წარმატებისა, შანსები, ორგანიზატორული ნიჭის გამოვლენისა, თქვენი, ასე ვთქვათ, მატერიალური მდგომარეობის გამოჩენისა და სხვა სასიკეთო ცვლილებებისა თქვენს ცხოვრებაში აქ უდავოდ გაქვთ. ეს ფრიად პერსპექტიული თქვენთვის წარმატებული პერიოდი უნდა აქტიურად გამოვთ, იმიტომ რომ ყველას ახლა ეს თანაბრად არ ესმის, მინდა გითხრათ, როცა ამ ფრაზას ვამბობ. ნუ ზოგს გონია, როცა ვამბობ, რომ ძალიან კარგი პერიოდია, ესე იგი უნდა დავიდე სახლში და დაველოდო, როდის ესე იგი ჩამოფრინდება ზევიდან. არა, ჩემ კარგ გითხრათ, ხომ აქტიური და წარმატებული პერიოდი ნიშნავს, რომ თქვენ ასევე აქტიურად უნდა იმუშაოთ, იმოქმედოთ, იმოძრაოთ, კონტაქტები დაამყაროთ და ასე შემდგომ, რათა ამან მეტად გამოამზაუროს დადებითი შანსები, პერსპექტივები. მაგრამ როცა ვამბობ, რომ ცუდი პერიოდია, რაც არ უნდა აქტიუროთ, არაფერი არ გამოდის. ან ისე არ მიდის, როგორც თქვენ გინდათ. ამაშია განსხვავება ამით შორის. რაც შეეხება მერწყულის ზოდიაქოს ნიშნე დაავადებლებს, მერწყულთა ენერგოტონუსი აქ აშკარად უმჯობესდება, მატულობს, ამიტომ შესაძლებლობები წარმატების მიღწევისა მოიმატებს, მაგრამ მოდით ესევე აღმოჩნდეთ, რომ 18-21 მაისის შუალედში ცოტა მოიმატებენ ვარყოფითი ემოციები. ამიტომ ამ ემოციებს სჭირდება მეტი კონტროლი, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება აქედან გამომდინარე, ემოციებიდან გამომდინარე, ყოველთვის სწორად ვერ განსაზღვროთ ის ცვლილებები, რომელიც შეიძლება თქვენს ცხოვრებაში აქ აღმოცენდეს. ამიტომ ეს ზონა, მოდით ვთქვათ ასე, 18-21 მაისის შუალედში ცოტა მეტად ფრთხილად გამვლოთ, მაქსიმალურად აკონტროლეთ თქვენი ემოციები და ნუაყვებით ზოდმეტად ცოტა ცუდ ემოციებს ან ცუდ აზრებს. სამაგიეროდ უკვე 22-23 მაისიდან თქვენ იწყებთ აბსოლუტურად ცნობიერების განახლებას, აგეწყებათ ორგანიზმის იმუნიტეტის ცვლილება, რაც გაზრდის ამ იმუნიტეტს, რის შედეგად ხდებით უფრო აქტიური, უფრო წარმატებული, უფრო იღბლიანი იდეების რეალიზაციის, ახალი საქმის დაწყების, საინტერესო კონტაქტების ჩამოყალიბების, მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღების და სხვა სასიკეთო ცვლილებების ტენდენციები უკვე 22-23-დან მოემატებს. აქ უკვე მატერიალური მდგომარეობის გამოჩენებაც მეტად შესაძლებელი იქნება, კარიული განვითარება და შემდგომ. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, შემდგი კვირის მაინც მეორე ნახევარი უფრო უკეთესია ვიდრე პირველი ნახევარი თქვენთვის. და რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნე დაავადებლებს, ეს პერიოდი საკმაოდ კარგია თქვენთვის, შარმი თქვენი მაღალია, ინტუიცია საკმაოდ ძლიერია, პერიოდი კარგია მრავალფეროვანი კონტაქტებისათვის, მათ შორის ონლაინ რეჟიმის გამოყენებით. აქ სხვა შეიძლება სასწავლო პარტნიორები ისევ ჩართოთ თქვენს საქმეებსა და პროექტებში, რაც იქნება ფრიად წარმატებული, ძალიან კარგი პერიოდია გზავრობისათვის, საქმიანი კონტაქტებისათვის, შემოქმედებითი მუშაობისათვის. ეს პერიოდი აქ აშკარად გამოავლენს თქვენ ძალიან მძაფრ ინტელექტს და საოცარი დახვეწილი იუმორის გრძნობას. თქვენ ინტუიციის მეშვეობით კარგად ცნობთ ყველა სახის პოზიტიურ სიტუაციებს და შეგიძლიათ იპოვოთ სწორედ ის ადამიანები, ამის მეშვეობით, რომლებიც ხელს შეუწყობენ თქვენს დახმარებას ნებისმიერ თქვენს საქმიანობაში, რაც თვალიანობაში ხელუწყობს როგორც მატერიალური მდგომარეობის გამოჩენებას, თქვენი ავტორიტეტის დასს, პოპულარობის დასს საზოგადოებაში და ასევე საქმიან წარმატებებს და წინსვლს. Dobro, სკოლის ესე სანამ გავაგზავნებთ საუბარს ასტროლოგიაზე, მე მინდა კიდევ ერთხელ გამსტოთ, რომ ესე იგი გამოსულია ჟურნალი ბროშურა შენი ჰოროსკოპი. გაყიდვა შეეგე მინდა გითხრათ, სადაც არის აღნიშნული ინფორმაცია პლანეტების ინგრესიების შესახებ წლის განმავლობაში და ამის გარდა არის ასტროლოგიური პროგნოზი ცალკეული თვეების და მიხედვით, რისი მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ განსაზღვროთ დაუშვათ შემდგომი თქვენი პერსპექტივა, იგივე დაუშვათ აგვისტოში, ოქტომბერში, დეკემბერში და ასე შემდგომ. ამის გარდა
ჩვენ ვიცით რომ არის გამოსული ჟურნალი ჰოროსკოპი დიდი წლიური თქვენ გახსოვთ იყო გამოდიოდა ჟურნალი ჰოროსკოპი პლუს რევიუ მაგრამ პანდემიასთან დაკავშირებით მისი გამოშვება ჯერჯერობით შეჩერდა და როგორც კი გამო აუცილებლად მოგახსენებთ ამის შესახებ მაგრამ ეს არის ჟურნალი რომელიც წელიწადში ერთხელ გამოდის ჟურნალი ჰოროსკოპი უკვე მრავალი წლის განმავლობაში და აქ არის უზარმაზარი ინფორმაცია შესაძლოა აქ არის ამ წლის ასტროლოგიური პროგნოზები ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით წლის და თვის და მიხედვით ამის გარდა არის აქ ინფორმაცია ზოგადი მიწის გეომანტიის შესახებ, დედამიწის გეომანტიის შესახებ და აქ არის გრაფიკები, რა მდგომარეობაში გეომანტია დედამიწისა და აქედან გამომდინარე საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზიც, თავისი გრაფიკები და ამის გარდა შეგნით არის ინფორმაცია, რომელიც უკავშირდება თვარის, მოდი თქვათ ასე, რეკომენდაციებს. ამა თუ იმ დღესთან დაკავშირებით თვარის პოზიციიდან გამომდინარე რა რეკომენდაციები არის და ამავე ჟურნალში თქვენ ნახავთ ასევე, ასე ვთქვათ, ინფორმაციას კალენდრების შესახებ. აქ თქვენ ნახავთ დიდ ასტროლოგიურ კალენდარს არის ასევე პატარა ჯიბეში ჩასადები, თქვათ ასე ცალკეული ზოდიაქოს ნიშნის, მაგრამ არის ასე თლიანი, სადაც 12-ვე ზოდიაქოს ნიშანია წარმოდგენილი, თავისი დადებითი და უარყოფითი დღეებით, ასევე აღნიშნული ახალმთვარეობისა, სავსემთვარეობის, ანუ მძიმე დღეებისა და აქ შეგიძლიათ უკვე ისარგებლოთ ადამიანი მეცეს როდის აქვს პოზიტიური დღე და როდის ნეგატიური, რასაკვირველია უფრო მეტად განსაზღვროს ოღონდ მე ჩემი თხოვნა რომ მოდით ნუ მოვახდენ ზომბირებას, თქვა საკუთარი თავის ასტროლოგიის მეშვეობით, იმიტომ რომ ამის წინააღმდეგი მე ვარ, ზოგიერთ შეიძლება ეს აწყობს არაკეთილ სინდესე არ ასტროლოგს, მაგრამ მე არა, მე ცოტა სხვანაირად უყურებ ამ საკითხს და მინდა რომ აი ზომბირებას არ კონდეს ადგილი და რას გულისხმობ. აი მე მინდა გავიხსენო ამასთან დაკავშირებით ერთი მოვლენა, რომელიც მოხდა 90-იან წლებში წინა საუკუნისა, როცა მე მიყავდა გადაცემა დაახლოებით 6 თვე გადიოდა ეს გადაცემა მეორე არხზე, გახსოვთ, იქ იყო გადაცემა ვარსკვლავები გვამსტობენ ჩვენი სახელწოდების ერთი თვე ეს იყო ასე ვთქვათ ყოველკვირეული პროგნოზი და იყო ყოველდღიური ასტროპროგნოზი. ყოველდღიურ ასტროპროგნოზთან დაკავშირებით მინდა გითხრათ რომ აქ იყო გარკვეული სირთულეები, იმიტომ ერთ-ორჯერ როცა გადაცემა არ გავიდა, ნუ მე მახსოვს რომ განრისხებულმა საზოგადოებამ დარეკა და ჩვენ ვერ ვიძინებთ ამის გარშე და მთელი ამბავი, მაშინ მივხვდი რომ ცოტა რაღაც ხდება ზედმეტი მიბმა, მოდი თქვათ ასე ამ ტენდენციასთან დაკავშირებით და მე უკვე შევწყვიტოთ ეს გადაცემა, ესე იგი მე რისი თქმა მინდა ხლა ამით. ზოგადად არ არის ცუდი ყოველდღიური ასტროპროგნოზი და ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ და გამცნოთ რომ შორის ხვალიდან დილის დაახლოებით 10-ის ნახევარზე და მე შუა დღის ასე ვთქვათ საინფორმაციო გადაცემებში ტელეკომპანია მაესტრო ასე უკვე გადაცემს, დღეს უკვე ქონდა გადაღება ჩვენ. ამისა ხვალიდან უკვე ყოველდღიური ასტროპროგნოზებით შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს მიერ გახმოვანებული ოღონდ ტელეკომპანია მაესტროში, მეორე დილის 10-ის ნახევარზე მოხდებოდა, მე უკვე შუა დღის საინფორმაციო გადაცემაში ხდება მათი გაჟღერება და თქვენ უკვე გქნებათ საშუალება რომ ყოველდღიური პროგნოზით ასე ვთქვათ შეიმჩნოთ და განიხილოთ, მაგრამ მოდით ესეც აღვნიშნოთ რომ აქ ამასთან დაკავშირებით მე მინდა კიდე გთხოვოთ რომ ცოტა სხვანაირად მივუდგეთ ამ საკითხს. ანუ მე არ მინდა რომ ადამიანი იყოს მთლიანად ჩამოკიდებული ასტროლოგიურ ინფორმაციაზე. აი არის კატეგორია ადამიანის, რომელიც ამბობს რომ დღეს თუ ეს არ მოვისმინე, ცუდად თავარ და არ შემიძლია. არა, ეს პოზიცია არ არის სწორი. მოდი ასე ვთქვათ, ასტროლოგიური პროგნოზი ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ ასე მოვისმინო და შემდგომ, მაგრამ ამაზე დამოკიდებული არ უნდა ვიყოთ არავითარ შემთხვევაში. ანუ დამოკიდებულება უნდა მოხსნათ, მაგრამ ასტროლოგია უნდა გამოვიყენოთ რა კუთხით. აი მე ხშირად მეკითხები, აი თქვენ ყოველდღე ხართ მიბმული? არა ვარ ჩემო კარგებო. და აქედან გამომდინარე, რომ გითხოთ ეხა ხვალ რა მოვლენებია, ვერ გეტყვით ასტროლოგიურად. არა, მე ესე არ ვიდებ და არ ვატარებ ასტროლოგიაზე დამოკიდებული არა ვარ, მაგრამ მას ვიყენებ. აი რა კუთხით, მაგალითად, საჭიროა რა ხელშეკრულებების დადება, მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების წარმოება, საჭიროა დაუშვათ ბინის გაყიდა, შეიძლება მანქანის ყიდვა გინდათ, შეიძლება რაღაც მნიშვნელოვანი კიდევ რაღაც ქორწინებას აქვს ადგილი, ანუ ასთან დაკავშირებული კარგი დღე რო იყოს ეუბლიანი, ან ფინანსური რაღაც გარიგება გაქვთ. აი ამ შემთხვევაში ზუსტად კი ბატონო აუცილებელი ასტროლოგიის გამოყენება. რათა მაგალითად იგივე თუნდაც ეს კალენდრის მეშვეობით თქვენ ჩახედავთ და ნახავთ რომელი დღეა კარგი, რომელი არის ცუდი. და თუ გაქვთ ვარირების შესაძლებლობა, რასაკვირველია უნდა ეცადოთ რომ ეს შესაძლებლობა გქონდეთ, აი დადებით დღეზე დანიშნათ იგივე ხელშეკრულებების დადება, მოლაპარაკებების წარმოება და იგივე თუნდაც ქორწინება და არა უარყოფით დღეზე, არა ახალმთვარეობაზე, არა მთვარის და მზის დაბნელებებზე, ეს ნეგატიური დღეებია. აი ამ ხრივ გამოვიყენოთ ასტროლოგიას სწორად, არა ის რომ ყოველდღე ვიყოთ მიბული და ვიკანკალოთ არიქა დღეს რა მელოდება, კარგად ვიქნებით თუ ცუდად. არა, ეს არ გვინდა. აი როცა გჭირდებათ, დარჩენით თავისუფალი გრაფიკით იცხოვრეთ. აი როცა გჭირდებათ
გჭირდებათ რაღაც მნიშვნელოვან საქმეზე საკითხზე, აი მაშინ კი ჩაიხედეთ განსაზღვრეთ დავუშვათ, თქვენ გიდათ ხელმძღვანელ პირებთან გასაუბრება დავუშვათ დღეს. ჩახედეთ როგორი დღე გაქვთ, კარგი თუ ცუდი. თქვენს და მასაც დამირჩეთ ის დღე, რომელიც მეტნაკლებად სასიკეთოა. გარწმუნებთ, აი ეს დღე იქნება გაცილებით უკეთესი. აქ ასევე გვაქვს ჩვენ სამედიცინო ასტროლოგიური კალენდარი, სადაც აღნიშნულია დღეები, რომლის ველობისას უმჯობესია, რომ ამ თუ იმ ოპერაციისგან თავი შეიკავოთ, იმიტომ რომ ამ დღეებში სუსტდება ესა თუ ის ორგანო და ის მასში ჩარევა არ იქნება სასურველი და აქვე გვაქვს ჩვენ შემოქმედებითი და ასევე სასიყვარულო და ბიზნეს კალენდარი, სადაც არის ასევე დადებითი და უარყოფითი დღეები აი ამ სახის საქმიანობისათვის. აი ეს კალენდრები შეგიძლიათ გამოიყენოთ და ამის გარდა რა სკოლია კუროს. ზოდიაქოს ნიშნის აქ შემთხვევაში მიკავია მე წიგნი, მაგრამ ჩვენ ესეთი წიგნები გვაქვს 12-ვე ზოდიაქოს ნიშანს. ამის გარდა არის წიგნი, რომელსაც ჩვენი სახელწოდება გადაცემისა ვარსკვლავები გვამცნობენ და არის ასევე, ასე ვთქვათ, ასტროლოგია ყველასათვის წიგნი გამოშვებული ჩემს მიერ. ამ წიგნებში ჩვენ გვაქვს უზარმაზარი ინფორმაცია ასტროლოგიის შესახებ, თქვენ შეგიძლიათ ასევე შეიძინოთ ეს წიგნები და იყოთ, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ინფორმირებული ასტროლოგიის შესახებ. ხო, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს ეს წიგნები, ეს კალენდრები და შემდგომ შეგიძლიათ შეიძინოთ მათ შორის უკვე ცნობილ ჩვენს ჯიხურში, რომელიც ბახტრიონის და პეკინის ქუჩის კვეთილზეა თბილისში, ბუკიას ბახტან. მოგეხსენებათ, აქ არის ჯიხური, ესეთი ცოტა ნაცრისფერი, ვერცხლისფერი, სადაც აი ადრეც იყიდებოდა, ეხლაც ასე ვთქვათ, არიან ადამიანები, რომელიც ცდილობენ, რომ გარკვეულწილად აი ხელი შეუწყონ ასტროლოგიის პროპაგანდას ამ კუთხით და აქ შეგიძლიათ ეს შეიძინოთ და აქვე ასე შეიძლება ბატონი დორმიშხანყიფიანის ძალიან საინტერესო წიგნი მოგეხსენებათ, სადაც არის ასობო სამეურნეო ასტროლოგიის კალენდარი. აქაც შეგიძლიათ გამოიყენოთ და სკოლა შეგიძლიათ დაარეკოთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 597 1599 77. ვიმეორებ 597 1599 77. ამ ტელეფონის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ ადგილზე უფასოდ მიიღოთ აი ეს წიგნები, ეს ჟურნალები და იყოთ გაფრთხილებული ამ ინფორმაციით და შეიარაღებული. ეხლა რა შეეხება უკვე შემდეგი კვირის ასტროპროგნოზს, პერსპექტივებს, რა ტენდენციები გვეულდება ამ კვირის განმავლობაში ზოგადად, მოდით აღვნიშნოთ ხვალინდელი დღე, როგორ იქნება 18 მაისი. უპირისპირდით აღვნიშნოთ, რომ ამ დღეს მთვარე იმყოფება ვერძის ზოდიაქოში და ვერძი მოგხსენებათ ძალიან ფეთქებადია. ამიტომ ორშაბათს და სამშაბათს ჩვენ მთვარე გვაქვს ვერძში, ამიტომ ეცადეთ რომ არ იყოთ ზედმეტად ფეთქებადი, მოერგეთ ზედმეტად კამათის ან მიდრეკილებას, ეგოიზმის, დიქტატორული ტენდენციების, სულსწრაფობის გამოვლენას. ხვალ ნუ იჩქარებთ, მაღალია ტექნიკური პრობლემებისა და ავარიების ალბათობა, ტრავმულობა. ხვალ მეტად გამახვილდება, თქვათ, საყვარელ ადამიანებისგან ქების და აღფრთოვანების მოსმენის სურვილი თითოეულ თქვენთაგანში. ამავდროულად ვიმეორებ, ნუ იკამათებთ, ეცადეთ დღე რაც შეიძლება მშვიდად განვლოთ. მოერგეთ ხალხმრავალობას, იმიტომ რომ არა მარტო პანდემიის გამო, არამედ თვალის აღების ტენდენცია, ენერგეტიკული დაბინძურების ტენდენცია მატულობს და ეს სითხულს აკურადღებას. აქ მოდით აღვნიშნოთ, რომ მაქსიმალურად უნდა მოერგოთ ალკოჰოლის, ასე ვთქვათ, მიღებას ასეთ დღეებში, იმიტომ რომ ალკოჰოლი ზოგადად ეს კორონავირუსისთვის ცუდი არ არის, ოღონდ ზომიერების ფარგლებში. ხო, მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ აი დავუშვათ დილით თუნდაც პატარასეთი არაყი და შუა დღეზე დავუშვათ 1-2 ჭიქა ღვინო, სულაც არ იქნება ცუდი, მაგრამ ახლა დიდი კეიფები და დათრობები არა, ეს არა. აი ეს სავსებით საკმარისია. სხვაშორის მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან საინტერესო იყო ჩვენი წინაპრების მოქმედება, მე ძალიან ბევრს ვაკვირდებოდი, დაწყებული ჩემი დიდიბები და ასე შემდგომ სხვები დასრულებული, აი რას აკეთებდნენ მით უმეტეს სოფლებში და მაშინ არ მესმოდა და მე გავაცნობია, რომ რა ბრძენი ესე წინაპრები ყავდა, რას აკეთებდნენ, თვითონ შეიძლება არ იცოდნენ, მაგრამ ნუ ეს მოდიოდა ესე ტრადიციულად და ძალიან კარგად მუშაობდა. ესე იგი, წარმოგიდგენთ, დილით მაგალითად სვავდნენ რა ასე ქონდა სპეციალური ესე ჭიქა, არაყი, ის ქმებოდა თავის მიერ მომზადებული აი თუთის არაყი განსაკუთრებით უყვარდათ სოფლებში და ამ არახს რომ მიირთმევთ, რა ხდებოდა ეს არაყი ასუფთავებდა დილით ყველა სახის შიდა, ასე ვთქვათ, ამ არხებს და წმენდა მათ და თან ცოტა უმატებდა თქვენს ენერგო ტონუსს, რომ დილით ადამიანი გაღვიძებული როა ცოტა მოდუნებულია, ეს ტონუსს აძლიერებს, მაგრამ რათა ზედმეტად არ მოხდეს, ასე ვთქვათ, აწევა წნევისა, მერე რას ვავდნენ? აი ეს იყო ძალიან საინტერესო. ჩემთვის მაშინ ვიმეორებ, არ ვაქცევ, მაგრამ მერე აღვადგინე ეს ყველაფერი და მივხვდი, რომ გენიალურია. მერე სვავდნენ პიტნის ჩაის.
პიტნა ცოტა ადაბლებს წნევას ტრადიციულად ამშვიდებს და ასე ვთქვათ ადამიანი უფრო მშვიდდება. ამიტომ პიტნის ჩაი ესე იგი ამ ცოტა ამაღლებულ წნევას იქამდე გაიწმინდა ორგანიზმი, ეს მერე პიტნის ჩაი ცოტა ამცირებს ამას და ადამიანი მოდის კარგ ტონუსზე. მერე ესე იგი ჩვენ წინაპრები მუშაობდნენ ბაღში, ვენახში და ასე შემდგომ. შუა დღეზე ესე იგი სადილზე აუცილებლად 1-2 ჭიქა ესეთი დაწითელი ღვინო პირველ რიგში. საკუთარი ხელით დაწურული, ეს ყველა ნატურალური, მიირთმევდნენ ამას, მერე მშვენივრად ასე ვთქვათ, სადილში ექცეოდნენ და შემდგომ ცოტა ხანი ასე ვთქვათ დაისვენებდნენ. მერე ისევ წაემუშავებდნენ. საღამოს რა საინტერესოა, ესე იგი საღამოს აუცილებლად რამდენიმე ხნით ადრე დაძინებამდე ისევ სვავდნენ პიტნის ჩაის. პიტნის ჩაი ჩამოუგდებდა ცოტა წნევას, ეს ადუნებდა, ამშვიდებდა მათ და მერე ძალიან კარგად ეძინათ. აი ეს საოცრებაა, მინდა გითხრათ, ყოველგვარი აკადემიის დამთავრების გარეშე და სამედიცინო პოსტულატების და ზედმეტწიგნების გარეშე მათ ძალიან კარგად იცოდნენ რა უნდა ექნათ და როგორ ასე ვთქვათ განისაზღვრათ ეს წნევაც ნორმაში ჰქონდათ, ძილით ჩვენიერი ჰქონდათ, სწორი დღის რეჟიმი იყო და ასე შემდგომ. და ამიტომ აქედან გამომდინარე, ესე იგი, აქ კიდევ ერთხელ ამშვიდობ არავით არის ზედმეტი ალკოჰოლი ხვალ, იმიტომ რომ ეს ზედმეტად აღგზნებს ადამიანს და ხვალ აღგზნება და ემოციური აგრესია ისედაც მომატებული ადამიანებში, ამიტომ ზედმეტად ალკოჰოლით კიდევ მეტი ამის ასე ვთქვათ გაძლიერება არ არის სასურველი და საჭირო. და მოდით ამშვიდობ ასევე ისიც, რომ უპირისკოლისა აი ქვებიდან და მინერალებიდან ჩვენ შეიძლება ხვალ გამოიყენოთ თქვები როგორც არის ლალი, იაგუნდი, წითელი იასპი, ძოწი, ფირუზი. აი ეს ქვები მათი გამოყენების შემთხვევაში ხვალ გააძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს. ფერებიდან წითელი, ყვითელი, ნარინჯისფერი, ცისფერი, ლურჯი ფერები ტონები გააძლიერებენ ასევე თქვენს მიზიდულობას და უნიშნოდ ჯანმრთელობის კუთხით ესე იგი ხვალ ორშაბათს მეტად სუსტდება გულსეზარღვანი სისტემა, განსაკუთრებით სიზარღვები. ამიტომ ეცადეთ რომ ესეთი რამ არ გააკეთოთ თავში სიმძიმეები არაწევზად ანინერვიულოთ რომ არ გაძლიერდეს წნევა. აი ასეთ დღეებში წნევა მიცის ასე ვთქვათ არტერიულმა წნევამ აწევა ვერძის დღეებში და მეუბნებით ვცოთ ყურადღება გზნობათა ორგანოებს. აი მithumetes ოპერაციების ხვირთან მიმართებაში არ იქნება სასურველი. ეს რაც შეეხება ასე ვთქვათ 18 რიცხვს და ხვალინდელი დღეს ხეთ შორის კარგია ვერცხლთათვის, შვილდოსანთათვის და მერწყულთათვის და დაძაბულია უკვე პრობლემურია კუროს, კერჩქების და ქალწული ზოდიაქოს ნიშანთათვის, რომელსაც მეტი ყურადღება მართებს საკუთარი ჯანმრთელობის და დღის სხვა ნეგატიური გამოვლენების მიმართ. დაარჩენებისთვის დღე ნეიტრალურია. რაც შეეხება 19 რიცხვს, 19 მაისი, ეს არის სამშაბათი დღე. აქ ყურადღებას ითხოვს გეომაგნიტურია ეს დღე, ამიტომ ითხოვს ყურადღებას, ესე იგი რაც ნიშნავს იმას, რომ ნეგატიური გეომაგნიტური ენერგიები ამ დღის მეტ პრობლემებს უქმნიან ადამიანთა გულსიზარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას და შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში. სამშაბათს თავის ტკივილების, ოგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული მოვლენების. აქედან გამომდინარე, სამშაბათს ვეცადოთ მეტად შეძლებს და გვარად გავიზომოთ წნევა. არტერიული წნევის ცვლილების შემთხვევაში ასეკვირია გამოიყენოთ წამლის პროფილაქტიკა და შეძლებს და გვარად სამშაბათს მეტად დავისვენოთ. იღავით ყურადღებით, სამშაბათს კარმული, მოდი თქვათ ასე, ფაქტორების, მათ შორის კარმული ვალების როლი სამშაბათს განსაკუთრებით მაღალი იქნება თითოეულ ჩვენთა განიცხოვრებაში. მოვარდოთ ახალი საქმის დაწყებას, მეტად დავეკნოთ ინტუიციას და მათ შორის კარგია ეს დღე მაგალითად სპორტული ვარჯიშებისათვის. და აუჩვენოთ ისიც, რომ მინერალებიდან კარგი იქნება თუ ჩვენ გამოიყენებთ მაგალითად ლალის, იაგუნდის ქვებს, კარგი იქნება თუ აქ მათ შორის გამოიყენებთ ასევე ესეთ ქვებს, როგორც არის წითელი იასპი, როგორც არის სარდოლიკი. აი ეს ქვები მეტად გააძლიერებენ სასიკეთო ენერგიებს, ძოწის გამოყენება შეგვიძლია. ფერებიდან წითელი, ყვითელი, ასევე ნამდვილად თქვათ ასე ოქროსფერი, ლურჯი, ნარინჯისფერი, ცისფერი ფერები ტონები ტანსაცმელში მეტად გააძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს. საკვებ რაციონში კარგი იქნება თუ მეტად გამოიყენებთ ხილს, ბოსტნეულს, მათ შორის აი კაკალი და ასევე ასკილის წვენი ძალიან კარგად იმოქმედებს ორგანიზმზე. გააძლიერებს მის იმუნიტეტს. რაც შეეხება ჯანმრთელობას, აქ პირველში ესე იგი ისევ თავის ზონა, სიზარღვანი სისტემა, გზნობათა ორგანოები, მათ შორის ხვირი. ეთქვენ ყურადღებას ამ ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან მიმართებაში არ იქნება სასურველი და სამშაბათს კარგი დღეა ტყუპების, ლომის და სასწორი ზოდიაქოს ნიშანთათვის დაძაბულია იგი მორიელის, თხისკას და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის, რომელსაც მეტი ყურადღება ესაჭიროება საკუთარი ჯანმრთელობის და დღის სხვა ნეგატიური გამოვლენების მიმართ. 20 მაისი, ოთხშაბათი დღე ძალიან მნიშვნელოვანი დღეა.
რატო? იმიტომ რომ ამ დღეს სწორედ 4 შაბათს მზე ერთი თვით გადაასვლებს კუროს ზოდიაქოდან ტყუპების ზოდიაქოში. ანუ ერთ თვე იქნება ტყუპების ზოდიაქოში და ამით მეტად გააძლიერებს ადამიანებში ტყუპებისთვის დამახასიათებელ როგორც კარგ ასევე ცუდ თვისებებს. კონკრეტულად მოიმატებს სოციალისტ მკვიდრ ადამიანებში კომუნიკაბილურობა, გონებამახვილობა, იუმორი, დახვეწილი იუმორის უნარი უფრო ბალგანური იუმორის მოყვარულია, დახვეწილი იუმორის მატარებელია მეტად ტყუპები. აქ პარტნიორული მოქმედებებისათვის კარგი პერიოდი. ახლა შეუწყობს იგი შუამავლის ფუნქციის შესრულების უნარის განვითარებას ადამიანებში, სხვათა კარგია ეს პერიოდი უცხოენების ასათვისებლად, მოლაპარაკებებისა და ცნობის მოყვარეობის გამოსავლენად. ამავდროულად მოიმატებს ტყუპებისთვის დამახასიათებელი ტყუილებისადმი მიდრეკილება, ზედმეტი ფანტაზიებისადმი მიდრეკილება, სულ სწრაფობა, შინაგანი მერყეობა, გაურება, ხან ერთი გინდათ, ხან მეორე თქვენ რა გინდათ ეს დროს გამოჩილება, დროული არჩევანი ვერ გააკეთოთ, ფლირტისადმი მიდრეკილება, მათ შორის პასუხარლო ურთიერთობებში. ეს ტენდენციები რასკვლელია უახლოესი ერთ თვის განმავლობაში 20 რიცხვიდან ცხადია მოემატებიან. რაც შეეხება თვითონ იმ დღის ტენდენციებს 20-ში, ესე იგი შესაძლებელია ძველმა ვალებმა შეგახსენონ თავი. ყველაზე არასასურველ პერიოდში მოიტანს აღნიშნოთ და აქაც მაღალია ფინანსური მაქინაციები და სასკვალო ავანტურისტული მოქმედების ალბათობის გაძლიერება. ამ მხრივ ვიღოთ ცოტა მეტად ყურადღებით. რაც შეეხება უკვე მინერალებს და ქვებს, მოდით ამოვშოთ, რომ კარგია აკათის, მალაკიტის, ზურმუხტის, მარგალიტის, ონიქსის ქვათა გამოყენება. ფერებიდან ტანსაცმელში ყავისფერი, ლიმონისფერი, მწვანე, ცისფერი, ლურჯი ფერები მეტად გამოიყენოთ, ეს ნაძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს და მოდით ამოვშოთ, რომ ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ყელისარე, ენდოკრინული სისტემა, შორის აქ ფარისებრი ჯირკვალი და სწორი ნაწლავის ზონა. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა 20-ში 4 შაბათს არ იქნება სასურველი. დადებითია 4 შაბათი კირჩხიბის და ქალწულის ზოდიაქოს ნიშანდათვის, რომელსაც მეტი ყურადღება მართებ და მეტი აქტიურობა ამ დღის განმავლობაში და უფრო დაძაბულია იგი ვერსტათვის და მერწყულთათვის, რომელსაც მეტი სიფრთხილე მართებს საკუთარი ჯანმრთელობის და დღის სხვა ნეგატიური გამოვლენებების მიმართ. დარჩენილი ზოდიაქოს ნიშანდათვის დღე საშუალოა. 21 მაისი გადავინაცვლეთ 5 შაბათ დღესთან, რომელიც გეომაგნიტურია. გეომაგნიტური ტენდენციები ამ დღის არასკვლელია მეტ პრობლემებს უქმნიან ადამიანთა გულსეზარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას, რაც შეიძლება გახდეს მიზეზი თავის ტკივილების, ოგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლენებებისა. ასეთ შემთხვევაში მეტად გამოიყენეთ წამლის პროფილაქტიკა და შეძლებს და გვარად მეტად დაისვენოთ ისო. და ფინანსური პროვოკაციებისა და მაქინაციების ალბათობა 21-შიც ასევე იქნება საკმაოდ მაღალ დონეზე, ამიტომ ამ მხრივ ვიყოთ საკმაოდ ყურადღებით. სამაგეროდ კარგია 5 შაბათი ტანსაცმლის, ფეხსაცმლის, პარფიუმერიის, კოსმეტიკის, ავეჯის, უძრავი ქონების, სამშენებლო მასალების შესაძენა, ცხოველების შესაძენა, თუნდაც ონლაინ რეჟიმის გამოყენებითაც კი შესაძლებელი იქნება ეს ყოველივე. და მოდით ამოვშოთ ისიც, რომ ჯანმრთელობის კუთხითაც და სხვა კუთხითაც ამოვშოთ იგი პირველ რიგში მინერალებიდან აკათი, მალაკიტი, ქრიზოპრაზი, ამეთვისტო და მწვანე იასპი. აი ეს ქვები მაქსიმალურად გამოვიყენოთ, როგორც ყველა სასიკეთო, რომელიც ხელსაწყობს მოზიდვას თქვენ და მისასიკეთო კოსმოსური ენერგიებისა და შანსებისა, ხოლო ფერებიდან ყავისფერი, ლიმონისფერი, ცისფერი, მწვანე და ლურჯი ფერები მეტად გააძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს. და შემდგომ ამშვით ასევე ჯანმრთელობის კუთხით, რომ სუსტდება ყელისარე, ისევ ენდოკრინული სისტემა და სწორი ნაწლავის ზონა, ამიტომ ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან მიმართებაში 21-ში 5 შაბათსაც არ იქნება სასურველი. დადებითია 21 რიცხვი მორიელის და თხის ზოდიაქოს ნიშანდათვის, უფრო დაძაბულია იგი ტყუპების და ლომის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულებისთვის, რომელსაც უფრო მეტი ყურადღება მართებს საკუთარი ჯანმრთელობის და დღის სხვა ნეგატიური გამოვლენებების მიმართ. ეს რაც შეეხება 21 მაისს. ეხლა 22 მაისი, ეს არის პარასკევი დღე და ითხოვს იგი ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას პირველ რიგში მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდის მიმართ. დღის 12 საათიდან დღის 16 საათამდე 38 წუთამდე გასტანს იგი. ამ დროს ვარყოფით მთვარის ენერგია, ჩვეულებრივზე მეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანებში, შეიძლება გახდეს აქ მიზეზი არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისა, საკითხავს განსაკუთრებულ ყურადღებას სკოლებისა და ქვეითათმოსიარულეებისაგან. ამასთან ერთად ეს როგორც აღმოჩნდეთ ახალმთვარეობის დღეა და იმედია რომ ამ დღეს ასევე მოიხსნება ძალიან ბევრი შეზღუდვები ჩვენი მთავრობის მიერ, ყოველ შემთხვევაში ესეა დაანონსებული და ვნახოთ, ახალმთვარეობა ეს ამ შემთხვევაში ცოტა მძიმე დღეა, რატომ? იმიტომ რომ მზის და მთვარის ენერგიათა შეერთება ხდება ტყუპების ზოდიაქოში. ამ დროს მზე და მთვარე ერთმანეთთან არ მეგობრობენ, მათი ენერგიები ურთიერთსაწინააღმდეგოა. მზე არის პლუს ენერგიის მატარებელი, მთვარე მინუს ენერგიის მატარებელი და ცხადია აქ ცოტა ბრძოლა მიდის ამ ენერგიებს შორის.
რაც ამ დღის განმავლობაში მეტად განაპირობებს ეს მოვლენა ტრავმულობის, ავარიულობის, აგრესიულობის, დეპრესიის გამოვლენის ტენდენციას, აძლიერებს ადამიანში მეტად შინაგან მერყეობას, სხვადასხვა სახის თუნებების, შეცდომების, კონფლიქტების ალბათობა მატულობს, ჯანმრთელობის გაუარესების ტენდენცია მათ შეიძლება ეჩინოს მეტად თავის, სხვა შორის დაცინვის, ჭორების, სხვადასხვა ინტრიგების, მოტყუების ალბათობაც მატულობს ტრადიციულად. ეს დღეებში ასითხოვს რაც ყველასაგან განსაკუთრებულ სიფრთხილეს, გადამოწმოთ ნებისმიერი ინფორმაცია გვისგანაც არ უნდა მიიღოთ, არავის არ ენდოთ, იმიტომ რომ შეიძლება არასწორი ინფორმაციის ტენდენცია იყოს საკმაოდ მაღალი. და ასევე ამშვათ ისიც რომ მოვერიდოთ აქ ასე ვთქვათ ისევ ფინანსური და სხვა სახის მაქინაციები და აფერისტები აქ გაძლიერდებიან ისევ და მათი მოქმედება შეიძლება საზიანო აღმოჩნდეს ზოგიერთ თქვენთაგანისთვის. ამიტომ ვიყოთ ცოტა ყურადღებით ამ თვალსაზრისით და მოვერიდოთ მაქსიმალურად აქ ფინანსურ გარიგებებს, რათა აქ მოტყუებული არ აღმოჩნდეს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ამის ტენდენცია აქ მაღალია. ეს პერიოდი კარგია მეორე და იმისთვის რომ დავსახოთ მომავლის გეგმები, მაგრამ არ დავიწყოთ ისინი, მხოლოდ დავსახოთ. და აღვნიშნოთ ისიც რომ კარგი აქ ლოცვა, უნდა აკონტროლოთ მაქსიმალურად საკუთარი ემოციები და აქვე აღვნიშნოთ რომ კარგია ეს დღე 22 მოგახსენებათ იმისთვის რომ ჩვენ ფული დავანახოთ ასე ვთქვათ მთვარეს. კარგი იქნება თუ ეს იქნება მაინც არა კუპიურა, არამედ რკინის ფული. დავდოთ სადმე შეიძლება ფანჯრის სწრაფაზე ან დავშოთ აივანზე, იქ სადაც მთვარის ენერგია მიწვდება მას. როგორც თქვენ ცით ეს იყო უდიდღამვე ჩვენ წინაპრებმაც იცოდნენ, ასე რომ ასტროლოგიაშიც არის ეს ინფორმაცია, რომ აი ესეთი რიტუალი ახალმთვარეობაზე, სწორედ ახალმთვარეობის დღეს მეტად მოიზიდავს შემდგომ თქვენდამი ახალ ფინანსურ შესაძლებლობებს და პერსპექტივებს. დავნიშნოთ რომ მინერალებიდან აქ უპირატესობას შეგვიძლია გამოიყენოთ აკატი, როგორც სიმბოლიკა სტაბილურობისა, მალაქიტი, თოფაზი, აკვამარინი და ონიქსის ქვები. ფერებიდან ისევ გამოიყენოთ ლიმონისფერი, ცისფერი, ლურჯი, კრემისფერი, მწვანე ფერები ტონები, რომელიც უფრო მეტად გააძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და ჯანმრთელობის კუთხით სუსტება ისევ ყელის არე, ენდოკრინული სისტემა, სასუნთქის სისტემა, ხელები და მხრების ზონა. ცხადე ოპერაციების ჩატარება საერთოდ ახალმთვარეობაზე არ არის სასურველი განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა და ამ ორგანოებთან განსაკუთრებით. Pozitivurია სამაგეროთ პარასკევი კუროს და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის და დაძაბულია იგი სასწორთათვის და მშვილდოსანთათვის, რომელსაც მეტი ყურადღება მართებს საკუთარი ჯანმრთელობის და დღის სხვა ნეგატიური გამოვლენების მიმართ. დანარჩენი ზოდიაქოს ნიშანთათვის ეს დღე საშუალოა. რაც შეეხება 23 რიცხვს მაისისა, ეს არის შაბათი დღე, გეომაგნიტური, ამიტომ მეტ პრობლემას უქმნის ისევ ადამიანის გულსიძარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას და ამიტომ აუცილებლად ისევ მიაქცევთ ყურადღება წნევას და თუ აუცილებელი იქნა გამოიყენოთ წამლების პროფილაქტიკა და შესლების და გვარად დავისვენოთ და აქვე აღნიშნოთ რომ მეტად უნდა ვაკონტროლოთ შაბათს ემოციები. მოერდეთ აქ კონფლიქტებს, სცენარების დარგვა, გადარგვას და ზედმეტად განმარტოვდებით შაბათ კვირას. მე ხა შესლების და გვარად რას ყველი ახლა თუ დავუშვათ ონლაინ რეჟიმში ჩართობ და ამ ხრივაც კონტაქტებთ, იქნება ეს რას ყველი უკეთესი. და აქვე მოდით აღნიშნოთ რომ აქ ეს ის პერიოდი, როდესაც კარგი იქნება და შესაძლებელი იქნება მთავარი მიზნებისა და ამოცანების სიღრმისეული განსაზღვრა. ძალიან კარგია იგი ეს პერიოდი სარემონტო სამღებრო სამუშაოების წარმოებისათვის. მაგრამ მოდით ასე ვთქვათ, ზედმეტ დაპირებებს ნუ გასცემთ შაბათს. და აქ ახსნა განმარტების მოთხოვნისთვისაც ეს პერიოდი ნამდვილად არ არის სასიკეთო. სხვა შორის ეცადეთ რომ შაბათ და კვირას მოერდოთ ყველანაირად უჰაერო სივრცეებს, იმიტომ რომ აქ ისედაც სუსტება ფილტრების ზონა და უჰაერო სივრცეები კიდევ უფრო მეტად ამ შემთხვევაში ართულებენ აქ ჯანმრთელობის მდგომარეობას. რაც შეეხება მინერალებს და ქვებს, აქ კარგია შაბათს თოფაზის, აკვამარინის, სარდიონის, ნეფრიტის, გელიოტროპის და გიაცინტის ქვების გამოყენება. გიაცინტი არ გეგონოთ რომ მხოლოდ მცენარეა, ეს ასევე არის ქვა ძალიან ლამაზი მინერალი და ასევე ფერებიდან ნარინჯისფერი, ასევე ნაცრისფერი, ნაცრისფერო ოქროსფერი, ასევე შეიძლება გამოიყენოთ ყვითელი, ცისფერი, კრემისფერი ფერები ტონები და სხვა შორის იასამნის ფერი ძალიან კარგი იქნება. ესენი აძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს. და აუჩვენთ ისიც რომ ჯანმრთელობის პროექციიდან აქ სუსტება ფილტრების ზონა, სწორედ ბრონქების ზონა, ხელები და მხრები. ოპერაციების ჩატარება ცხადია ორგანოებთან ერთობაში შაბათს არ იქნება სასურველი, განსაკუთრებული შემთხვევების გარდა და სასიკეთოა პოზიტიურია ეს დღე ვერძის, ტყუპების, ლომის და მერწყულის ზოდიაქოს ნიშანთათვის მათ აქტიურობა მართებთ. ცოტა დაძაბულია იგი კირჩხიბის, ქალწულის, მორიელის და თხისქა ზოდიაქოს ნიშნებისთვის, რომელსაც შედებათ მეტი ყურადღება, თავდაჭერა და ყურადღება პირველ რიგში საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ და სხვა მოვლენების მიმართ ამ დღის ველობისას. დაარჩენებისთვის დღე საშუალოა. და
გარჩება კვირა დღეს, ეს არის უკვე 24 რიცხვი მაისისა. კვირას მივაქციოთ ყურადღება მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს. ეს ის პერიოდი, რომელიც იწყებს სამოქმედებას 14 საათიდან და 24 საათამდე გასტანს. ამ დროს ვარყოფით მთვარის ენერგია ჩვეულებრივ მეტად ადუნებს ყურადღებას. ადამიანს შეიძლება გახდეს ამ პერიოდში მიზეზი არასასურველი ტრამვებისა და ავარიებისა საკითხავს განსაკუთრებულ ყურადღებას მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან. ამ ხრივ იყოთ რა სკოლა ყურადღები და უფრო მეტად ასე ვთქვათ ფრთხილად, რათა აგრამის სახის ტრავმულმა ავარიულმა ტენდენციებმა მეტად არაჩინოს თავი და აქ აღნიშნოთ რომ ეს არის პერიოდი აქტიური სპორტული ვარჯიშებისა. კარგია ის სწავლისთვის, მგზავრობისათვის და αξუჩვის ონლაინ თუნდაც იგივე კონტაქტებისათვის, მათ შორის უცხოელებთანაც კი, მაგრამ შესაძლებელია ხასიათვალებადობა მიჩნიოს თავი. ცოტა მელანქოლიური განწყობის შექმნის ტენდენციაც მოიმატებს და სიტყვის ცოტა მეტ ყურადღებას პარტნიორ ურთიერთობებში, რათა ამან არ დაძაბოს ეს ურთიერთობები და აქაც უნდა უცვლად მოერიდოთ სიმძიმეების ზედმეტად აწევას და უხაერო სივრცეებთან ურთიერთობას. აუცილებლად უნდა გადავამოწმოთ მიღებული ინფორმაცია, იმიტომ რომ აქაც შეცდომების ან არასწორი ინფორმაციის მიღების ტენდენცია მატულობს. რაც შეეხება მინერალებიდან, გამოიყენოთ სეთქვები კვირას, როგორც არის თოფაზი, საფირონი, ლაზურიტი, ციტრინი, ლაბრადორი, გიაცინტი. ეს ქვები მეტად მოიზიდავენ თქვენ და მისასკეტო კოსმურ ენერგიებს და ცხოვრების შესაძლებლობებს. ხოლო რაც შეეხება ფერებს, კარგია ისევ ვერცხლისფერ, ნაცრისფერი, ასევე ოქროსფერ, ყვითელი, კრემისფერი, ნარინჯისფერი, იასამნისფერი და ცისფერი ფერების ტონების გამოყენება, რომელიც გააზრებენ თქვენს დასაცმელში მიზიდულობას და შარმს. და ჯანმრთელობის პროექციიდან სუსტდება ისევ სასუნთქის სისტემა, ფილტვების, ბრონქების, ხელების და მხრების ზონა. პოზიტიურია შემდეგ კვირა სასწორის და მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულთათვის შედარებით დაძაბულია იგი კუროსა და თევზებისათვის, რომელსაც მეტი ყურადღება მართებს საკუთარი ჯანმრთელობის და დღის კვალიტატიური გამოვლენებების მიმართ. დანარჩენი ზოდიაქოს ნიშანთათვის დღე საშუალოა. ამ ინფორმაციით თქვენ წარმატების იმედით მე გისურვებთ ბედნიერ დღეს, ასევე და ბედნიერ კვირას და ყოველივე კარგს თავისთავად. და ეხლა მოდით ავუშვათ კიდევ ერთი მშვენი დეტალი, რომელიც მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ, ეს არის სკოლია ანგელოზის საათის ცოდნა. პირველ რიგში მოდით ავუშვათ ანგელოზის საათი იცით ეს ის დროა, როდესაც თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ თქვენს ფარველ ანგელოზს, რაიმე თხოვნით და ნუ სკოლია მიიღოთ მისგან დახმარება თუ ამას იმსახურებთ თავისთავად და თხოვნა იქნება შესაბამისი, ადეკვატური იმისა, რასაც იმსახურებთ. ან შეიძლება ამ პერიოდში რაღაცა კეთილი საქმე გააკეთო და გაუცილებლად იგრძნოთ ფარველ ანგელოზის დახმარებას კეთილ საქმეებში. რა დროა ეს? ნუ დავიწყოთ დღევანდელი დღით, სხვა შორის 17 მაისი, კვირა დღე. ანგელოზის საათი ჩვენ გვაქვს წინ 18 საათიდან 14 წუთიდან დაიწყებს სამოქმედებას 18 საათამდე 57 წუთამდე გასტანს. აი ამ მონაკვეთში, როდესაც გინდა შეგიძლიათ გააკეთოთ, გინდათ მიმართოთ მას თხოვნით, გინდათ კეთილი საქმე გააკეთოთ, შეიძლება ეს 1 წუთი გრძელდებოდა, შეიძლება მთლიანად ამ დროის განმავლობაში ხდებოდეს, ეს უკვე თქვენზეა. შემდგომ 18-ში ხვალ 18 მაისს 18 საათიდან 23 წუთიდან 18 საათამდე 51 წუთამდე გვაქვს ჩვენს დრო. 19 მაისს სამშაბათს 18 საათიდან 4 წუთიდან 18 საათამდე და 57 წუთამდე გასტანს ანგელოზის საათი. 20 მაისს ოთხშაბათს 18 საათიდან 1 წუთიდან 18 საათამდე 54 წუთამდე. შემდგომ 21 მაისს ხუთშაბათს 17 საათიდან 58 წუთიდან 18 საათამდე 51 წუთამდე გასტანს. 22 მაისს პარასკევს ანგელოზის საათი იწყებს სამოქმედებას 17 საათიდან 55 წუთიდან გასტანს 18 საათამდე 38 წუთამდე. 23 მაისს 17 საათიდან 52 წუთიდან 18 საათამდე და 35 წუთამდე და შემდგომ 24-ში კვირას 17 საათიდან 48 წუთიდან 18 საათამდე 33 წუთამდე. ეს არის ანგელოზის საათი. ნუ ფაქტობრივად მე ჩვენ საეთერო დრო ამით სრულდება. მე მინდა ესე კიდევ უთხრა მათ, ვისაც აინტერესებს, იმიტომ რომ აქ იყო კიდე რამდენიმე ზარები დღესაც რომ აინტერესებდა უშუალოდ როგორ დამიკავშირდნენ პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით. ჩვენ მუშაობთ, მათ შორის არ გაგვიჩერებია მუშაობა, მათ შორის ონლაინ რეჟიმისთაც მუშაობთ და ვაწვდით საინტერესო ინფორმაციებს ადამიანებს და თქვენ შეგიძლიათ ეხლა შეგვეხმიანოთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 599 91 52 38. ვიმეორებ 599 91 52 38. პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებული საკონტაქტო ჩვენი ტელეფონია. აი ამ ნომრით შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ, შევადგინოთ თქვენი პირადი ჰოროსკოპი, გავერკვიოთ თქვენს კოსმიურ გზაში და განვითარების შესაძლებლობებში და
აქედან გამომდინარე დავსახოთ შემდგომი წინსვლა და პერსპექტივაში ძალიან საინტერესო იყო ამ დღეებში ერთ-ერთი ფეხბურთელის ზარი, რომელიც თამაშობს ერთხელ უცხოურ ქვეყანაში და ეკაც აღნიშნეთ ჩვენ სხვათა შორის, რომ აი ეს ქვეყანა მისთვის ნაკლებად პერსპექტიულია ორი რეგიონის გარდა. ორი რეგიონი კარგია და დაუსახელი, რომელიც ეს ორი რეგიონი აი იმ ბუნდების რეგიონებში უნდა ითამაშოს, სხვაგან არა, და სხვაგან თამაშობდა და მეტი პრობლემები ჰქონდა, ან დაუსახეთ ის ქვეყნებით, სადაც მეტია წარმატების შანსი სხვათა შორის და იმედი მაქვს, რომ აი ეს ხარ რადიკალურად შეიცვლება მისი მათ შორის საფეხბურთო კარიერა. ამიტომ შეგვეხვიანოთ ამ ტელეფონის ნომერი და ბევრ საინტერესო ინფორმაციასაც მოგასწრით ამასთან დაკავშირებით. ხვალ-დილით 11 საათზე ტელეკომპანია კავკასიის ეთერში თქვენ კიდევ ერთხელ ნახავთ დღევანდელ ჩვენს გადაცემას განმეორებით. ხვალ-დილით ახლობით 15 წუთი 10 წუთი 8 კლია რადიო ფორტუნაში და ასევე 15-10 წუთი 8 კლია 10 შემდგომ 11-ს სამჯერ შეგიძლიათ მოისმინოთ ჩემი გახმოვანებით იმ დღის ასტროლოგიური პროგნოზი და სკოლა ხვალ-დილით იმედის დილაში შევხვდებით ახლობით ასევე 15 წუთი 8 კლია 9-ს დილით აქაც გვექნება მცირეოდენი პატარა საინფორმაციო ასე ვთქვათ მიმოხილვა ზოდიაქოს ნიშნების შემდეგი კვირის შესახებ. და აი იქნებით ამ ხრივ გაფრთხილებული, შეიარაღებული და იმედია წარმატებული. ეს კვირა პარასკევის გამოკლებით, რომელიც ახალმთვარეობასთანაც დაკავშირებული, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა ზოდიაქოს ნიშანმა ფრიად აქტიურად უნდა გამლოს, გამოკლებით 18-21 მაისის რომელიც ცოტა ნეგატიურია მერწყულთათვის დარჩენება ძალიან აქტიურად უნდა გამლონ, რათა ეს წარმატებული კვირა მთლიანობაში იყოს ყველასთვის წარმატებული და ბედნიერი. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე გისურვებთ ბედნიერ კვირას, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.